Procuraturam Caspis Sacrebulos or Magalchino Sans Bralita Urenam. Saubaria Ureta Sosdauris, Lis Caspis Sacrebulos și Montar Incidente, Mașin Budget is Ganhil, Lis Cartul Iotte Bisteure, Bijurnalist, Epsada Samu Kalako, activist, Epsada Opiris Pirten, Patrosa Certertma, activist, Madazia Nebebimiro. Raldebul Epsori Sarien Sacrebulos aparatis suprosita, Sacrebulos Taums Domaris Muadgile. Pavartan Saubar și Sinica Nebul Brals Aragia Reben. La ce heba imave epizoci, jurnalist Epsada Ganhurcelebul Tavdasmas, Sagamodzi Băutrăbaș reagirea bătăi la biciem de gât am episodul Arconia, săcme strâzlucit ava. Irakli bătăi de măguc o bătăi mazemet. Irakli răsăm băbind bral de bule bider ce bine tu arăi sini sâljaros am se xoși. Bună brivia, cum am bral de bule. Stau ca ușor de tăi sini am drum de ce bine să săcre băuși tânăm de băbze. Tavda pe roa dau îți cuvântul doria ta sute de ori tăs monctar incidente. Da ca ușor bici stare dan incidentis. Şemtgam să gămuzie băut cu băm dăit cu gămuzie bădă ori tăli şemtgam să cartoz procuratura dăt ginaros sâljaros მოხელებმა ნამდვილად დაარღვიეს კანონი მაშინ როდესაც ჟურნალისტები და სამოქალაქო აქტივისტები კასპის საკრებულოში ბიუჯეტის განხილვას ესწრებოდნენ მაშინ დიდი დაპირისპირება იყო სამოქალაქო აქტივისტებსა და ქართული ოცნების წარმომადგენლებს შორის და ორწლიანი საგამოძიებო მოქმედებების შემდგომ პროკურატურამ დაადგინა რომ ორმა საჯარო მოხელემ ნამდვილად ჩაიდინა დანაშაული ესენი არიან გიორგი მჭედლიშვილი რომელიც არის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე და ზურა ჩიტიშვილი კასპის საკრებულოს აპარატის უფროსი სწორედ ამ ადამიანებს მისმართ საქართველოს პროკურატურამ სისხლის სამართლის ჩადენილი დანაშაულზე დაიწყო საუბარი. საუბარია 226 მოხლე ჩადენილ დანაშაულზე, რომელიც გულისხმობს ჯგუფურ ძალადობას. შესაბამისად, ახლა საინტერესოა დარჩებიან თუ არა საჯარო მოხელეები ისევ ამ თანამდებობებზე, რომლებიც მხილებულები არიან ძალადობაში. ჩვენ რასაკურველია დაუკავშირდით ამ ადამიანებს და ძირითად შემთხვევაში ისინი ამბობენ, რომ ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში არ იცნობენ სახელმწიფო ბრალის დადგენილებას, თუმცა ამბობენ, რომ ისინი საერთოდ არ მონაწილეობდნენ 2022 წელს მომხდარ ინციდენტში და შესაბამისად ბრალსაც არ აღიარებენ, თუმცა მთავარი არქის არქივი ნამდვილად ინახავს კადრებს, რომლითაც რეალურად პროკურატურამ მიიღო გადაწყვეტილება იმის შესახებ, რომ ამ ადამიანებმა ნამდვილად ჩაიდინეს სისხლის სამართლის დანაშაული. ეს იყო სამოქალაქო აქტივისტებზე განხორციელებული ძალადობა და შესაბამისად პროკურატურამ ორივე პირი ბრალდებულად ცნო. რასაკვირველია, ჩვენ ასევე დაუკავშირდით საკრებულოს თავმჯდომარეს და ვკითხეთ, აპირებდა თუ არა ამ პირების თანამდებობიდან გათავისუფლებას, რადგან ისინი ახლა არიან კანონ დამრღვევები. საკრებულოს თავმჯდომარე ამბობს, რომ მოვლენებს წინ არ უნდა გაუსწროს და უნდა დავეოდოთ, თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებს რეალურად პროკურატურა, თუმცა პროკურატურა პრინციპში უკვე მიიღო გადაწყვეტილება. ახლა გადაწყვეტილება თავად საკრებულოს თავმჯდომარემ უნდა მიიღოს იმის შესახებ, დარჩებიან თუ არა მოძალადე საჯარო მოხელეების სამსახურში, თუ გაათავისუფლებს მათ. ბატონო გიორგი, პროკურატურის ბრალთან დაკავშირებით უნდა გითხოთ, თუ გაეცანით ბრალის დადგენილებას თქვენ ძალადობის მუხლით არის? თქვენ თუ აღიარებთ ბრალს ძალადობას გედავებად, პროკურატურა სამოქალაქო აქტივისტს და მედიის წარმოადგენს? არა, არ აღიარებთ ბრალს? არა, არ აღიარებთ. და კადრები რომ არსებობს ამ ძალადობის სამსახველი? არ ვიცი ახლა, რა ვიცი კაცო. Patron Zura, procuraturis Brautan Dakaushirebit, tu gapt informația, uriatas Utsdaur Celskas, Visakrebuloš, Mumhtar Tavdas Hmaze, Bralica Gehenet, Zahodobis Muhlit, da, tu hart informire, bulian tu arie areptam Braus. Da, i se Braus tu arie areptam, am Zahodobis epizod și tu figuri reptit. Aha, vino, ce mi-aș fi spus, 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 ce mi E bătut, dar tu li trom am tău dăscumă și mă nați le-o bă armă, gheriați. Ah, ah, ah. Eu le-a luci, avea răpări, a luci, se te ia luci, presionat. A te tale pșe a luci, e cu egri treaba, ce mă găm, te tale pșe a luci, e așa. Dar ce au le privat gagțele, pe nu șau, bas? Brali upe, ți-a arut gina procuratura, am țava doba, zi, asoț, da, mă, eu cu semnul fric. Da, im șem tu și tu este adăstur de bără să-ți mă găubne, bit procuratura albat mă gătuit informația zga agzele, ben sa o mohele, bim ușa obaz? Da, velu tot, situația s-a aicneba, ara, rog, tu brale ule bără, rog, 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 Caspis Sacrebuloși, Mohtar incidentan dakavshirebit, chinagan sakmeta saministrom 2022 წელს ორი მუხლით დაიწყო გამოძიება, ერთი იყო ძალადობა, მეორე კი ჟურნალისტურ საქმიანობაში ხელშესვლა, თუმცა მალევე ეს მუხლი გამოიყო და ჟურნალისტურ საქმიანობაში ხელშესვლის შესწავლა სპეციალურმა საგამოძიებო სამსახურმა დაიწყო, თუმცა ამ დროის განმავლობაში ეს საქმე თაროზეა შემოდებული. შესაბამისად, მიუხედავად იმისა, რომ ჟურნალისტებმა დეტალური ინფორმაცია მიაწოდეს საგამოძიებო უწყების თანამშრომლებს, ამ დრომდე ეს საქმე წინ არ წასულა და შესაბამისად უახლოეს პერიოდში
medii sarumat genlebi da upleba damtsvelebi am sakme Strasburgis adamenis uplebata evropul sasamartoshi gaasachiba 2022 წლის თებერვალში კასპის აგრებულში მომხდა ინციდენტთან დაკავშირებით მე დაზარალებული ვიცნო პროკურატურა ასევე ის ორი ადამიანი რომლებიც კამერაში ჩანან როგორ მირქმენ ხელს ერთ-ერთი არის ამავე საკრებულოს აპარატის უფროსი და ამავე საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე და ორივე მათგანს დღეისთვის უკვე ცნობილია ის რომ Brali Tauchenes. Oriata Sodzdauric, Strame Teberwas, jurnalist Ebzeda, Samukalako, activist Ebzeda, Rogorz Kartuliosnebis, Armomad Mart Irakli Miladzes Miaqenes fizikuri dazianebebi da es kadrebshits aris asakhuli imis miuxedavat rom chven miwazodet detaluri informatsia samartaldamtsvelebs ganvitarebul movlenebtan dakavshirebit vtvli rom ar momxtara adekvaturi reagireba vinaidan amdromde arian dausjelebi mozaladeebi jurnalistebtan dakavshirebit ukve ashkara aris rom artsa gamozieba uqeba da ats matchoris generaluli prokuratura arapireben rom esakme miiqanon bolomde rats gulisqobs imas rom arapireben jurnalistebs misen dazaralebi statusi arapirebe rom zaladobashi ase vtkat khilebuli politsielebis cinaagdeg daiqos sisqlis samartlebrivi devna shesabamisa chven ukve daqtebuli gvaqs momzadeba Strasburgshi tsarsadgenis sachivisa shesabamisat tvis bolos arada maksimum tebevlis dasatsqishi chven ukve am sachivar tsarvadgen sadats movitqot სახელმწიფოს მხრიდან როგორც არა ადამიანზე დამამცირებელი მოპყრობის საკრძალვის თაობაზე მუხლის ასევე გამოხატვის თავისუფლების შესახებ მუხლის დარღვევის დადგენას Kaspis საკრებულოში მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით საქართველოს პროკურატურამ ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში მხოლოდ ორი პირის ბრალეულობა დაადგინა, თუმცა ამ საქმეში არაერთი მაღალჩინოსანი ფიგურირებს, მათ შორის პოლიციის თანამშრომლები, რომლებიც სამოქალაქო აქტივისტებს და მედიის წარმომადგენლებს უსწორდებოდნენ, შესაბამისად გამოძიება მიმდინარეობს, თუმცა ამ დროის განმავლობაში ეს საქმეები არის თაროდეში შემოდებული. საინტერესო იქნება თავად სტრასბურგის ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილება ჟურნალისტების კონტექსტში, რადგან მედიის წარმომადგენლები ამ საქმის წაღებას სწორედ Europul s-a samartul și a avut revenit.